გაიმართა კავკასიის ყველის ფესტივალი თბილისში რიყეზე და იქ წინაპირობა იყო ასეთი რომ რომელი რეგიონის ყველის ჩემპიონი გახდებოდა შემდგომი ღონისძიება ფესტივალი გამართებოდა იმ რეგიონში გამარჯვა ჩვენმა ყველმა ჩვენი რეგიონის ყველა მოკლეთ და ეს დღევანდელი სიტუაცია არის ამის შედეგი თვითონ აქ ახლა სხვა რეგიონებიც არიან წარმოდგენილი მაგრამ თვითონ ამ ღონისძიების მოწყობა არის ძალიან საინტერესო კარგი სტიმული იგივე ჩვენი ამ ყველის მწარმოებლებისათვის. იმიტომ რომ ხედავენ ყურადღებას. აქ ბევრია ისეთი მეყველე რომელმაც მიიღო დახმარება სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, გრანტი მიიღეს, კოოპერატივების დახმარების ფარგლებში და ეხლა პლუს უკვე ასეთი ღონისძიებაც მოუწყეს აქ, რაც არამარტო რეალიზაციის პოპულარიზაციის თვალსაზრისით იმასი პროდუქციისა ძალიან კარგი ის არის მომენტი და ჩვენც სამხრივ ამ შემთხვევაში გულისხმობ სამხარეო ადმინისტრაციას ნუ ყველა ღონეს ხმარობს იმისათვის რომ გამოცოცხლდეს გააქტიურდეს ადგილობრივი წარმოება კონკრეტულად ეს ტრადიციული რაც ჩვენი რეგიონისთვის ასეთი ტრადიციულია ყველის წარმოება და ძის სხვა პროდუქტების წარმოება და ავიყვანოთ უკვე სხვა ხარისხში რაც უკვე მომავალი გეგმებისა ამაში გულისხმობთ კარგი მაგალითი რომ გვაქვს დამბალხაჭოსი აგერ ორი წლის წინ რო არავის არ ახსოვდა და ორი ლარი ღირდა აგერ ხედავთ რომ 20-25 ლარი გახდა იმისი ფასი უკვე ბრენდირება მოხდა პროდუქტის და შედეგი გვაქვს სახეზე ასეთი ბრენდები უნდა შევქმნათ რაც შეიძლება მეტი რომ იმ კაცს რომელიც იმ თაში შრომობს ყოველთვის დაუფასდეს ის თავისი შრომა უკან ამშავის თემიდან გახლავართ მაია წელაური
მაქვს პროდუქცია წარმოდგენილი ყველი, დამბალი, ხაჭო, ყარაკი. უკანაფშავის ალპური ზონებიდან, ნატურალური. Და ვარ ძალიან კმაყოფილები და მადლიერები სახელმწიფოს მხრიდან, რომ არის ესეთი ფესტივალები. უკვე მესამედ მონაწილეობამ ფესტივალში, ვარ კმაყოფილები. ჩვენი ყიდვა გაყიდვის კუთხით, ნატურალური პროდუქცია ჩამოგვაქვს და ქალაქის მოსახლეობას ვამარაგებს ნატურალური პროდუქციით. დღევანდელი დღით ვარ ძალიან მოხიბლული, აჟიტირებული, რასაც ქვია, მივესალმები მსგავს ღონისძიებებს და მოუწოდებს სხვა რეგიონებს, რომ მიბაძონ მცხეთა მთიანეთის რეგიონს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტურიზმის განვითარებისათვის, ტურისტების უფრო მეტად მოზიდვისათვის და აი არაჩვეულებრივად არის ორგანიზებული. მსგავსი ღონისძიებები ისე არ არის აპროპირებული საქართველოში, როგორც ეს ევროპაში და ამიტომ, რა ვიცი, აი პირადად მე ვარ აქტოვანებული და დიდი მადლობა მცხეთა მთიანეთის გუბერნიას, პირადად ბატონ გოჩას, ბატონ შალვა გივიშვილი, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული მსგავს პროექტებში და რა ვიცი, კიდევ და კიდევ მრავალი ღონისძიება გვენახავს ამ რეგიონში, იმიტომ რომ ეს თვლი რო არის ერთ-ერთი მარგალიტი საქართველოში მცხეთა მთიანეთის რეგიონი. დღეს მცხეთაში გვაქვს ძალიან მადლიანი და შედეგიანი დღე. აქ თავი მოიყარა მთელი მცხეთა მთიანეთის მასშტაბით წარმოებულმა პროდუქციამ. ძერ და რძის პროდუქტები, ძირითადად ყველის ნაწარმი. და აი გაყიდული ყველი მოულათად შევა თითოეული ოჯახის ფინანსური გაძლიერების კუთხით, ბათი შემდგომი უფრო წარმატების კუთხით დიდ საქმეს წაადგება ნამდვილად. ეხლა რაც შეეხება ჩვენს ამ ფესტივალის ისტორიას, რომელიც დღეს იწყება. ეს არის პირველი რეგიონალური ფესტივალი, რომელიც მცხეთა მთიანეთი მასპინძლობს, რომელსაც ეს ესტაფეტა გადმოგვეცა შარშან, როდესაც გავიმარჯვეთ იმ რესპუბლიკურ ფესტივალზე. და ეხლა სურვილი გვაქვს, რომ კვლავ ჩვენთან დარჩეს ეს გასაღები, ანუ გავიმარჯვოთ. გარდა ჩვენი პროდუქციისა, აქ წარმოდგენილია სამცხე ჯავახეთიდან, იმერეთიდან, კახეთიდან და საქართველოს სხვა რეგიონებიდან ეს პროდუქტი. აქვე არის გამოფენა გაყიდვა სხვადასხვა ხელსაქმის, ხელოვნების სხვადასხვა ნიმუშები აქვს წარმოდგენილი ჩვენს ხელოვან ხალხს. არის ზეიმი, კონცერტი და კეთილი განწყობა. ერთმა ხელი მოუმართოს მცხეთა მთიანეთსაც და მთელ საქართველოს. სვეტიცხოვლის მადლი გაყოლოდეს დღევანდელ დღეს. ყველი იწყება 6 ლარიდან 7, 8, 9, 10 ლარი. აი ეხლა აქ რაც იმისა ხარისხის და მიხედვით. არის ფასის. დამბალი ხაჭო 25 ლარი, კარაქი 10 ლარი, ერბო 15 ლარი. ეს არის ხაჭო. და დაახლოებით გააჩნია ხაჭოს, დამბალი ხაჭოს თითოეული ამ მის ზომას. შეიძლება 5 ცალი იყოს 1 კილო, შეიძლება 3 ცალი იყოს 1 კილო, ან 4 ცალი. არის მყიდველი ისე. კი. 12 საათიდან დაიწყო და 12 საათამდე უკვე შემოვიდა. რაც მე გადავთვალე, ალბათ 20-30 სახის ყველი მაინც არის წარმოდგენილი, ხო? ეხლა თვითონ კიდევ კარგი რა არის, რომ უკვე ეს მეყველები უდგებიან შემოქმედებითად. თვითონ ყველის კეთებას, ის ტრადიციული რაც იყო, რომ აგერ ამოიყვანა, მოჭრა და დადო, უკვე მაღაზი აღარ არის. ფორმას უძებნიან სხვადასხვას, დაძველებას უკეთებენ, მინარევებს უკეთებენ ნატურალური მცენარეებისას. აგერ ეხლა პირველად ვნახემი ჭინჭრის ყველი მაგალითად, ჭინჭარგარეული. უკვე პიტნა და ეს ბექონდა რა ის ხო უკვე ჩვეულებრივი ამბავია ის და სხვათა შორის გუშინ იყვნენ ჩემთან პროექტის გაკეთება უნდათ ყველის წარმოებაზე და მე ვთხარი წაგეხმარებით თუ იქნება ეს ორიგინალური რაღაცა. არ ვიცი თუ რით იყოს ორიგინალური, მაშინ მივეცი ამ მონაბეჭდი აი კოწახური გაურიეთ მეთქი, აი ეს იქნება ორიგინალურიც და არა უბრალოდ საკვები, არამედ უკვე გამაჯანსაღებელი პროდუქტი იქნება მეთქი ამ ხრივ და ნახოთ, აი ესე, ანუ პერსპექტივა აქვს ამ საქმეს. საქართველოში მარტო ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნილება რო დავაკმაყოფილოთ, ჩვენი წარმოება ჯერ ვერაა. ხო და თავარია აი ესეც უკვე ასორტიმენტიც უკვე სხვა არჩევანი, დიდი არჩევანი, უკვე ცალ-ცალკე ხარისხდება დღეს ყველი. ეს თეთრ ღვინოზე დასალევი, ეს შავ ღვინოზე დასალევი, ასე შემდეგ, ანუ
ხალხი ნელ-ნელა ერკვევა აი ევროპულ ბაზრის სიტუაციაში, ხო და გადმოდის აქაც, ინერგება ნელ-ნელა და იმედია რომ ის შედეგები ექნებათ. მე ვარ თიანეთის რაიონის სოფელი აღდრიონი. ყავს მცხეთა საქონლის ფერმა 170 სულამდე. თვითონ წველი ყავს დასაქმებული ერთი 5 ადამიანი. ვაკეთებ ყველს, გუბის ყველს, იმერულს და დამბახაჯოს, რომელიც ჩვენთან არის ძალიან ძალიან პოპულარული თიანეთის რაიონში. ზოგმა არც იცის რა არის. ეს ყველის ფესტივალი ნამდვილად კაია, იმიტომ რომ პოპულარიზაციას უკეთებს ყველსაც, ხალხსაც, ვინც მუშაობს, ვინც დასაქმებულები ვართ. ძალიან ბევრი ტურისტი ამ მცხეთაში ამ სეზონზე განსაკუთრებით, ყოველმა და ტურისტების რაოდენობა და ასეთი ღონისძიებები ძალიან კარგია. ისთვის რომ მეტი პოპულარიზაცია ჰქონდეს არამარტო პროდუქტს საქართველოში წარმოებულს ამ შემთხვევაში ყველს, არამედ სხვა პროდუქციასაც ყველი ღვინის ფესტივალის ჩატარება შესაძლებელია და ხილის, ყველის, რა ზეთასნაირის ზუსტად აქ ამ ადგილზე უამრავი ტურისტი, ამიტომ ბევრი ესწრება დღეს ამ ღონისძიებას და ვფიქრობ რომ ყველა კმაყოფილი მოდის აქ. ჩვენ ვართ თიანეთის ხევსურთ სოფელში, გვაქვს რძის გადამამუშავებელი საწარმო, მუშაობთ რძის პროდუქტებზე, სუფთა რძეზე ვმუშაობ. აქ მოგვიწვიეს როგორც ახალი გახსნილი საწარმო და დავაგფინანსა აწარმოე საქართველოში ამ პროექტმა, ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის პროექტი. რავი, ძალიან მოგწონს ჯერჯერობით, პირველად ვართ ამ პირველს მონაწილეობ და ძალიან მოხარულები ვართ. იმედი გვაქვს წარმატებას მოგვიტანს ჩვენ ეს ფესტივალი. გვაქვს საწარმო, სენდვიჩ პანელებით აწყობილი საწარმო, კეთდება ყველაფერი ელექტროქვაბებში და სუფთად. ხევსურთ სოფელი არის ეს სოფელი თიანეთში. ამ ფესტივალმა კიდევაც დააგვიანა. ეს უნდა ეწყობოდეს ხშირად და ხედავდეს მთელი საქართველო. როგორ შეუძლია ქართველმა გლეხკაცმა გარდაგეს და გადაარჩინოს ქვეყანა. აი თუ ამათ არ აიღეს პასუხისმგებლობა ქვეყანაზე, ჩვენი სასწაული არ საიდან არა. ამათ ეს გლეხმა და ამნაირად მოაზროვნე გლეხმა. ახლა ამან დავთო საკუთარი შრომით. ჯერ კიდევ ბალღი იყო, როცა დაიწყო მუშაობა და დამოუკიდებელი შექმნა ყველაფერი, ფილმალაფერი. ახლა ფერმა გააკეთა საოცრად. როცა ქვეყნის გადარჩენილი გესაუბრებიან პოლიტიკოსები, გამეცინება ხოლმე ჩემთვის, მეცინება. აი როგორ რის იმედით პირდებიან ამას? თუ ამათ არ მიხსენ. არც ერთ რამდენის მოვისმინე, რომ ვიც არა საუბრობს პროგრამას თუ წარმოგიდგა სამის გადაჩენილი. არც ერთ არ დაფიქსირებული, არც ერთ არ არის. რითმა გადამირჩინო ქვეყანა? აი თუ ამ ხალხს არ შეუწყებ ხელი. თუ ამ ხალხს არ მიაცი ეაფი კრედიტი. აი რა თუ კრედიტი ქვია, ან კრედიტი რატო უნდა მისცე? რატო უნდა მისცე კრედიტი? ამ ვიზა უნდა მისცე და გააკეთო სამ ხალხს. ისეთ ხალხს ფული ჯიბეში მიდის ეს ფული, რომელსაც არაფერს არ აკეთებს და ესენი იცი არას უნდა მოახდინო. აი დღეს მართლა უზომოდ მიხარია. რავდებით. გაიხარეთ, მადლობა. ძალიან საინტერესოა, რომ აი ესეთი პატარა ლამაზი ფესტივალები იწყება, აღორძინება იმ კულტურული მემკვიდრეობისა, რომელიც ჩვენ გვქონდა კონკრეტულად აი ყველის წარმოებაში და საერთოდ ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასახსენებელი. ის რა ჩვენი წინაპრებიდან მოდის, ის რა ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი დღევანდელი საზოგადოებისთვის, არამედ ეს მნიშვნელოვანია ძალიანად მთელი სამყაროსთვის. იმიტომ რომ უამრავი უცხოელია მოსული და აი დღეს სწორედ ისინი არიან, ვისაც შეუძლია რომ იყვნენ, გახდნენ ჩვენი დღევანდელი აი ამ ტრადიციების შესანიშნავი რეკლამერები, რომელსაც შეუძლიათ რომ გაიტანონ თავიანთ ქვეყნებში აჩვენონ, რომ აქ არის შემორჩენილი ძველი კულტურა და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი ესეთი ურთიერთობები და ფესტივალები არის ის, რაც ადამიანებს აერთიანებს. ის რაც ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის ასე მნიშვნელოვანია. გილოცავთ ყველას. ჩვენ ვართ ყაზბეგიდან, ვაწარმოებთ ეგრეთ წოდებულ ყობის ყველს, რომელსაც ძალიან დიდი ტრადიცია ჰქონდა წინა საუკუნეში და შემდეგ ეხლაც. მე რაღაცა მივიწყებას მიეცა ეს ყველი და
ახლა გადავწყვიტეთ, რომ აღგორძინებინ ეს წარმოება ამ ყველის და შარშან მივიღეთ კონკურსში მონაწილეობა კავკასიურ ფესტივალზე და ამიღეთ ოქროს მედალი. ფესტივალი რა თქმა უნდა რომ მისაღები და მოსატონია, ეს არის პოპულარობა ქართული პროდუქციის. მისი დამკვიდრება იმ ბაზარზე, რომლის კუთვნილიც არის და რომელმაც უნდა სახელი მოუხვეჭოს ქართულ პროდუქციას, ეს ძალიან კარგი ღონისძიება და თვითონ რაც თავარია, თვითონ არიან ამ პროდუქციის შემქმნელები, მაყოფილები, ასეთი ღონისძიებები და მადლობა ღმერთს, რომ გვაქ ასეთი რამ და არის ღვინის ფესტივალიც, არის ხილის ფესტივალიც, ქართული პროდუქცია ბოლოს და ბოლოს იმკვიდრებს თავის ადგილს. მადლობა ღმერთს. იდეა ძალიან მნიშვნელოვანია, მეთქმეტეს რეგიონისთვის, განვითარებისთვის და იმისთვის, რომ სისტემატურად მოხდეს რეგიონის პოტენციალის ჩვენება, ერთი თავის დავაცხადია. მეორე სხვის ადგილობრივი მოსახლეობას გაუწეს მეტი, ასე ვთქვათ, მოტივაცია, იმის რომ აწარმოოს რაღაცა თვითონ, წარმოეშვას რეგიონს და თემას დაინახონ, ვინც ეს რეგიონი დატოვა, რომ ამ რეგიონში რაღაც პოტენციალი არის. მეტი ყურადღება ექცევა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, უფრო მეტია საჭირო. და თავარია ხალხს ერთმანეთთან შეხვედრის კიდევ ერთ საშუალება მიეს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. არის სოფლები, სადაც ხალხი შეიძლება წელიწადში ერთხელ შეხვდეს ვიღაცას მეორე ადამიანს, ასე რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია ატრის კონცეფციის არსებობა. ხეობაში თუ სადღაც რამე მინერალური წყალი გამოდის და ის როხას ვამს იმ წყალს, აბსოლუტურად სხვა გემოსი გამოდის უკვე იმისი ყველი. ანუ აქედანაც იქმნება მრავალფეროვნება. ხო და ეს ფშავის ყველის ისიც განპირობებული არის სწორედ ამით. რაღაც თავისი განსხვავებული ბალახი ძალიან მოქმედებს, ხო ვიცით არა და არის ადგილები, სადაც მარტო ერთი სხვა განსხვავებული, სხვაგან რო არ არის ისეთი ბალახი მოდის. აქედან გამომდინარე უკვე ყველის გემოვნებაც უკვე თვისება გემოვნური სხვა არის. ფშავიდან დღეს რაც ძალიან აი მათ არის ფართოდ წარმოდგენილი ესა დამბალხაჭო, ეს ტრადიციული ფშაური ბრენდი, უკვე აქამდე არჩევანზე არ იყო ლაპარაკი. ეხლა უკვე დამბალხაჭოც უკვე არჩევაზეა და უკვე სხვადასხვანაირია გემოვნების მიხედვით, შეხედულების მიხედვით და ასე შემდეგ. ხოდა ჩვენ იდეაში, აი რაც დაგეგმილი გვაქვს ფშავის განვითარების პროგრამა, რომ გვინდა დავდოთ, იქ აქცენტი არის სწორედ ბრენდირებაზე. ფშაური პროდუქტების ძალიან ბევრი ბრენდი უნდა შევდგათ, რომელიც იქნება უკვე ცნობილი საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და შესაბამისად ფასიც ადეკვატური რომ ჰქონდეს, რომ ამ წინაზე რომ ფშავში შემომჩივლეს, სამლარათაც არ უნდა ჩვენი ყველი არავისო, რომ ჩაიბაროსო, არა? ის სამი ლარიანი ყველი უნდა გახდეს 20 ლარიანი, 30 ლარიანი და აქეთ შეეხვეწებიან მერე, რომ როგორც დამბალხაჭოზია ახლა, ხვეწნა იქნება აქ. აღფრთოვანებული ვარ ამ ღონისძიებით. მადლობა ორგანიზატორებს, რომ ნატურალურს მივირთმევ. ხალისობთ ტერიტორიაზე ვაბიჯებთ და შეგვეციოს მადლი კაცი ცხოვრობს ყველა. შეიძლება დაგვიწერეს საქართველოსი და ხელმოსწორებული. ბატონი ყველი მოგეწონა. თიანეთის.